Ucrainii se înarmează, omis dat pe pistana pe rusețe, energodamoc de bule, bișem, țileba europei sunt tavari amuțane, amuscovi sunt hridan, energoresurse, bișantaje, siara, gad, gamoc, enebista, europei scoac nebistus, gazis, mito de bișem, țileba, sponsor, europa, șiri, bune brevi, iris, mire, bis alternativ, ugzeb, seceps, azerbaidjanis, prezidentis, mirkușin, sakartul, șiga, ketebuli, ganz, hadebe, bičone, cuacni, sa tranzido, potențialism, cu etrizer, dis perspectiva, saces, saubaria europei stus, bune brevi, iris, mito de bis alternativ, energodere, panzeromelit, sakartul, scaulit, azerbaidjan, de Europei scoatnebiscan, gazis gaur magebuli motzulobi transportele basculis clubs. Gegmaši Azerbaidžani dan Europei stuis, denis exportes motzulobi zrtats. Masštaburi regionuli energetikuli proiektabi, romlebsats sapudzoli džer kidav Eduard Ševarnadzis prezidentobis dros čaeqara, ahali geopolitikuri realobisa da gauaresebuli usaptkhoebis fonze, srulia da akhal masštabebs izens. 90-იან წლებში, როცა ახლად მოპოვებული დამოუკიდებლობის პირობებში, მეზობელი ქვეყნების მეგობარი პრეზიდენტები ამბიციურ გეგმებს სახავდნენ. Ხან ნავთობსადენების მშენებლობას იწყებდნენ, ხანაც გასადენების, ხანაც ახალი სარკინიგზო დერეფნების და თანაც რეგიონის უსაფრთხოებაზე საუბრობდნენ. Ალბათ ყველაზე უკეთ, სწორედ გამოცდილ პოლიტიკოსებს ესმოდათ, რომ ერთ დღესაც მსოფლიო წესრიგი შეიცვლებოდა და ევროპას ახალი ენერგოუსაფრთხოების ფარგლებში ახალი გზების ძებნა მოუწევდათ. Და ამ დროისთვის, როცა ეს ძიება დაიწყებოდა, გზები საქართველოსა და აზერბაიჯანზე უკვე გაჭრილი უნდა ყოფილიყო. Gadis 10 წლეულები და 2022 წლის მძიმე ზამთრისთვის ევროპაში ყველა თავისებურად ემზადება. Ვიდრე მთავრობები იმაზე ფიქრობენ, როგორ გაუმკლავდნენ ენერგოკრიზისს და გასა და დენზე უკვე გაზრდილი გადასახადები დაწიონ, რიგით მოქალაქეებს სხვა საზრუნავი აქვთ. Ახლა ყველამ ისე უნდა დაგეგმოს საკუთარი ბიუჯეტი, რომ ძველი ხელფასით ახალ გადასახადებს გაწვდეს. Ყველაფერი ძალიან გაძვირდა. Უამრავ ადამიანს უკვე სერიოზული პრობლემები აქვს. Ბევრისთვის გადასახადები გაორმაგდა. Ეს მხოლოდ გასარეხება. Ყოველდღიური მოხმარების პროდუქტებზეც აისახება და იმედია გავუძლებთ. Მე დიდი ბრიტანეთიდან ვარ. Სიტუაცია ჩვენთანაც საკმაოდ რთულია, მაგრამ იმედია გავუმკლავდებით. Შარშანდელთან შედარებით გაზზე და ელექტროენერგიაზე ფასებმა იმატა, მაგრამ ახლა სუბსიდირების იმედი გვაქვს. Ჩვენი მთავრობა დაგპირდა, რომ ზამთარში თითოეულ მომხმარებელს და ახლობით 400 ფუნტით დაეხმარება. Მე დუსელდორფთან ახლოს სოფლად ვცხოვრობ. Სახლის გათბობა შემიძლია შეშაზეც ვამუშაო, მაგრამ პრობლემა ელექტროენერგიაა, რომელშიც ახლა სამჯერ ძვირს ვიხდი. Ხო, ეს ჩემთვის სერიოზული პრობლემაა. Რთული ზამთრისთვის ევროპამ მზადება მაშინათვე დაიწყო, როგორც კი რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. Ევროპელ ლიდერთათვის მაშინათვე ცხადი იყო, რომ კრემლი მკაცრ სანქციებსაც იმით უპასუხებდა, რითიც წლობით ცდილობდა დასავლეთის შეშინებას, ანუ ენერგოომით. ამიტომ ევროპა უფრო ხმამაღლა ალაპარაკდა ენერგიის ალტერნატიული წყაროების ძიებაზე, საიმისოდ, რომ რუსული გაზის ალტერნატივა ეპოვა. უდავოა, რომ რუსეთმა ჩვენს კონტინენტს ენერგონაღმი ჩაუდო. Ახლა ჩვენ სწორედ უნდა ვიმოქმედოთ. Europa ზედმეტად დამოკიდებული გახდა რუსულ ენერგომატარებლებზე. Რუსეთი კი ენერგორესურსებს იყენებს როგორც ბრძოლის იარაღს. Ჩვენ უნდა დავძლიოთ ეს დამოკიდებულება, რომ ვიყოთ სუვერენულები. Ამ სუვერენიტეტის სადარაჯოზე გაზის ახალი მომწოდებლების ძიებაში ევროკომისიის პრეზიდენტი ივლისში ბაქოს რომ ესტუმრა და ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი გააფორმა გაზის მიწოდების გაზრდის შესახებ, იმთავითვე ცხადი გახდა, რომ ამ პროცესში მნიშვნელოვანი როლი უნდარგებოდა საქართველოს. Ჩვენ გავაურმაგებთ გაზის მიწოდებას აზერბაიჯანიდან ევროკავშირში. Ნამდვილად ამ ურთიერთგაგების მემორანდუმით ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას გავაფართოვოთ სამხრეთ გაზის დერეფანი. Სამხრეთის დერეფანი საქართველოზე გადის და მაშინ, როდესაც რუსეთმა საკუთარი აგრესიით თავი იზოლაციაში მოიქცია, ერთადერთ უსაფრთხო გზად რჩება, მით უმეტეს ასე მნიშვნელოვანი გაზისა და ნავთობის ტრანზიტისთვის. ხოდა როცა 18 ივლისს ევროკომისიის პრეზიდენტი აზერბაიჯანს გაზის მიწოდების გაზრდაზე ესაუბრებოდა, იმავე დროს საქართველოს პირველი პირი გაზის კიდევ ერთ დიდ იმპორტიორს, თურქმენეთს სტუმრობდა. მაშინ სკეპტიკოსთაგან ბევრი სვამდა შეკითხვას, რატომ ჰქონდა აღებული გეზი აზიისკენ კანდიდატის სტატუსი გადავადებული ქვეყნის მეთაურს, მაშინ როცა იმავე სკეპტიკოსთა აზრით ყოველდღე დასავლეთში უნდა ევლო. Თუმცა ყველაფერი შედარებით ცხადი პირველივე დასავლური ვიზიტისას გახდა, როცა აზიურ ტურნეს პირველი ვიზიტი გერმანიაში მოჰყვა. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ენერგეტიკული თანამშრომლობა საქართველოსთან. Წელს ფედერალურმა მთავრობამ გამოყო თანხები ამისთვის, ასევე საქართველოს ენერგეტიკული უსაფრთხოებისთვის. ყველაფერი ღიად და დაუფარავად კი უკვე გუშინ ითქვა, როცა 7-წლიანი პაუზის შემდეგ ილხამ ალიევი კვლავ ესტუმრა საქართველოს და სამხრეთის დერეფნის ორი ქვეყანა უკვე ხმამაღლა ელაპარაკდა ამბიციურ გეგმაზე. ვისაუბრეთ არსებულ ეკონომიკურ, ენერგეტიკულ, სავაჭრო და სატრანსპორტო პროექტებზე,
და მათ მნიშვნელობაზე. მომდევნო 5 წლის განმავლობაში აზერბაიჯანი აპირებს გააორმაგოს მისი ბუნებრივი აირის ექსპორტი ევროპის მიმართულებით. გვინდა გამოვიყენოთ ბაქოს უფსას ტერმინალი. მიგვაჩნია რომ იქნება ახალი სამიზნე ორიენტირი იმისთვის რომ ელექტროენერგია გავიტანოთ ექსპორტზე და როგორც სხვა მიმართულებებით. მიგვაჩნია რომ საქართველოს და აზერბაიჯანი წარმატებით ითანამშრომლებენ ამ მიმართულებითაც. Twirtebi, deni, gazi de naftobi. Ახლა ყველაფერმა საქართველოს ზე უნდა გაიაროს. Ძირითადი twirtebi აღმოსავლეთიდან დასავლეთში, ახლაც აზერბაიჯანისა და საქართველოს გავლით იგზავნება, თუმცა ჩვეულებრივი სახმელეთო გზების გარდა ორ ქვეყანას ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალიც აქვს, რომლის დატვირთვაზეც საქართველო და აზერბაიჯანი ახლა უფრო მეტად ფიქრობენ. ცალკე საკითხია ელექტროენერგიის იმპორტი, ისევ ევროპაში, ისევ საქართველოდან და აზერბაიჯანიდან. Zapkulis period, ce e bag sac, bag charbi energia, ca zapkulis period, hidroenergetic, ce e bag bag turkeci, magram, gekleba sa șoale barom, maragut, Europa. Eske ukwe naftop sadenebis ruka, bako tbilisi jeihanis milsadeni, ahla tsarmatebit, tumsa ara sruli datvirtvit mushaobs. Paralelurad unda amushavdes jer kidev 90-tianebshi ashenebuli supsis naftop sadeni da terminali, romelits europisken ara mkholod azerbaijanul naftops aigebs, aramet naftobis im motsulobasats, romelits aziuri ქვეყნებიდან კასპიის ზღვის გავლით ჯერ სუბსამდე მივა და შემდეგ იქიდან უკვე ევროპის კონტინენტს მიწვდება. Ეს არის ძალიან კარგი საშუალება კიდევ ერთხელ ტრანზიტით გატარებისა, რომ ჩვენ ტრანზიტში დაგვრჩება გარკვეული რაოდენობის თანხები. Შეიძლება ასევე როგორც გაზის შემთხვევაში, ასევე დავიტოვოთ ნავთობის გარკვეული რაოდენობა და ჩვენ მე ქვეყანაში შეგავაკეთოთ ნავთობის გადამამუშავებელი ქარხანა და აქვე მივიღოთ ჩვენი ბენზინი, ჩვენი დაუშვათ სალწოლიარი და ასე შემდეგ. საქართველოზე უნდა გაიაროს ევროპისთვის განკუთვნილმა აზერბაიჯანულმა გაზმაც, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა დასავლეთის ენერგოუსაფრთხოების რუკაზე მნიშვნელობასაც გაიორმაგებს და საკუთარ შემოსავალსაც. Ეხლა უცებ წარმოვიდგინოთ, რომ 30 მილიარდი კუბური მეტრი გაზმა გაიარა სამხრეთ კავკასიურ დერეფაში საქართველოს გავლით და არაფერზე არ ვფიქრობ, ისი 5% ელემენტარული ანგარიშით მოდის უკვე საქართველოში ეგრეთ წოდებული ოფციური გაზი. Ეს არის დაახლოებით მილიარდ ნახევარი კუბური მეტრი, რომელიც მე აბსოლუტურად მყოფნის მოსახლეობისათვის სოციალური გაზის ფასად. Ფაქტიურად მე მეკრება ეგრეთ წოდებული სოციალური გაზი 2 მილიარდამდე. Რომლითაც შევძლებ ჩემი თვოსადგურების განსაკუთრებით აი ახალი კომბინირებული ციკლით მომშევე თვოსადგურების სრულად ამუშავებას და ფაქტიურად ჩახსნი ელექტროენერგიის იმპორტს. Ამ გასადენის პოტენციალი ამით არ მთავრდება. აზერბაიჯანმა შეიძლება წარმოება გააორმაგოს, თუმცა რუსული გაზის მოცულობის ჩანაცვლება ევროპას სრულად მხოლოდ თურქმენული შეუძლია. Თავის დროზე დასავლეთი ნაბუქოს პროექტზეც ფიქრობდა, რომელსაც თურქმენული გაზი პირდაპირ შუაგულ უნგრეთამდე უნდა მიეტანა, თუმცა მაშინ არჩევანი მაინც შედარებით იაფ რუსულ გაზზე გაკეთდა და ნაბუქოს შეჩერდა. Ამ გადაწყვეტილებას ევროპა ახლა სერიოზულად ნანობს და დღის წესრიგში დგება იმ დროს დაწყებული სამუშაოების გაგრძელება, რომელიც თურქმენეთს ისევ სამხრეთულ დერეფანთან დააკავშირებს, ანუ ისევ საქართველოსთან. Ასე იტვირთება ერთი პატარა ქვეყანა ევროპული ენერგოინტერესებით, როგორც ამ დრომდე მოქმედი ერთადერთი უსაფრთხო დერეფანი. ამიტომ საქართველო, რომელსაც უღიარეს ევროპული პერსპექტივა, მაგრამ გადაუვადეს კანდიდატის სტატუსი ევროპული ოჯახის უსაფრთხოების რუკაზეც, ახალი ამბიციური ადგილის დასაკავებლად ემზადება იმ კონტურებში, რომელსაც მაგალითად გერმანიის კანცლერი უკვე ლისაბონიდან თბილისამდე ხაზავს.